კაცთმოყვარე მოძღვრის. ათგანსვენებული მამა გიორგი ბასილაძის პასუხი არჩევნების შესახებ. ამონარიდი წიგნიდან ქართველობა ძნელია, მაგრამ აუცილებელი. კითხვა: მამა გიორგი, ერთ-ერთი არჩევნების წინ მოძღვარმა კურთხევა მისცა თავის მრევლს, მათ შორის მეც, რომ ხმა შევარდნაძისთვის მიგვეცა. თან დაამატა: ვინც კურთხევას არ შეასრულებდა, უზიარებლად დარჩებოდა. მე არჩევნებზე არ წავსულვარ, მაგრამ მოძღვრის კურთხევაც არ შემისრულებია. მეთვლება თუ არა ასეთი კურთხევის შეუსრულებლობა ცოდვაში და კიდევ მაინტერესებს მამაო, ქონდა თუ არა ჩემს მოძღვარს ასეთი კურთხევის გაცემის უფლება. რას არ გაიგებს კაცი? შევარდნაძის გამო ქრისტეს არ გაზიარებო, რომ თქვა იმ კაცს რა აქვს საერთო ჭეშმარიტებასთან? ღდელია მაგი კიდევ, თუმცა რა უნდა გაგიკვირდეს ბოლო ჯამს? ღმერთმა თავისუფლება მისცა ადამიანს. რა უფლება აქვს ვინმეს, რომ უბრძანოს ადამიანს ამასა და ამას მიეცი ხმაო, თუნდაც პოლიტიკაში და მითუმეტეს ეკლესიაში? რავა, სხვა არჩევნებში არ მომხდარა ასეთი რამე თუ? კიდევ კარგად დგას ეს ქვეყანა. ხომ გახსოვთ სახარებიდან? ქრისტემ რომ გამოყარა ტაძრიდან ვაჭრები და დალეწა იქაურობა, ღმერთის სახლი სავაჭრო სახლად გაგიხდიათო. ახლა ღმერთის სახლი პოლიტიკის სახლად აქციეს. ქრისტე ისევ დალეწავს მაქაურობას, ბაბუა. სად გაგიგონია ღმერთთან ჩალიჩი? ან ვის შეარჩენს ღმერთი მისი სახელით სპეკულიანტობას? გაიხსენეთ სახარება. დარქვა მათ წერილარს: სახსა ჩემსა სახსალოცველ ეწოდოს, ხოლო თქვენ გიყოფიეს იგი ქვა ბავაზაკთა. შეგაჭირვებულო, კიდევ გეეჭვება ასეთი კურთხევის შეუსრულებლობა ცოდვაში ხომ არ მეთვლებაო? თავი გაბია შენ თუ ბუტკა? უთაობის გამოც მოგთხოვს ღმერთი, იცოდე. მამაო იცინის. თუ მორწმუნე მივა და შეეკითხება მოძღვარს, თუ ვის მისცეს ხმა, იმიტომ რომ მან ღვთივსათნო არჩევანი გააკეთოს, რადგან წმინდა მოძღვარს აქვს უწყება ჭეშმარიტებაზე, ეგ სხვა საკითხია. თუმცა წმინდანი ცოდვილისაგან განსხვავებით, ადამიანის ძრახვაში მაინც არ ჩაერევა და მისი პასუხი რჩევის ხასიათს იღებს და არა ბრძანების. ასეთი არჩევნები უშველის ჩვენს ქვეყანას? გეკითხებით: მე ცოდვილი, შენ ცოდვილი, ის ცოდვილი და ასე მიღებს საქართველოში ცოდვილი, ანუ სულიერი ხედვის უქონელი, ანუ ჭეშმარიტებას მოკლებული. და როგორ შეძლებენ ასეთები სწორი არჩევანის გაკეთებას? ასეთები სუცდებიან, ატყუებენ და მართავენ კიდევაც. ხალხმა აირჩიაო იძახიან, ჯერ ერთი ამაშიც ტყუიან. და მეორე: თუნდაც ხალხმა მართლა აირჩია, მერე რა ამით? ცოდვილ ადამიანებს აქვთ საღვთო ხედვა, რომ სწორედ აირჩიონ? ან იცის ხალხმა, ვინ სურს ღმერთს? ან საიდან გაიგოს ცოდვილმა ადამიანებმა, დღევანდელმა ხალხმა, ღმრთის ნება? ან ღმერთი რატომ გააგებინებს ხალხს, თუ ხალხი არ დაეკითხა ღმერთს? ხოდა ვართ ასე: ჩვენ ჩვენთვის, ღმერთი თავისთვის, და არ დაადგა საშველი არჩევნებს, ჩვენს ხელისუფლებას და ჩვენს ყოლფას. უღმერთოდ არაფერი გამოგვივა, ავირჩევთ, ჩამოვაგდებთ ისე, და ასე გაგრძელდება, თუ ღმერთი კიდევ გვაცლის. მე გითხარით ადრე მეფის აუცილებლობაზე, მაგრამ არა ისეთ მეფეზე, რომელსაც ხალხი აირჩევს. მეფეს ხალხი ვერ აირჩევს, მეფეს ღმერთი ადგენს. ხალხს კი ევალება მიიღოს ღმერთის ნება. საქართველოს ბოლო ჟამის მეფე სული წმინდით გავრწყინებული მეფე იქნება, მეფე, რომელსაც არავისი დახმარება და არაფრის ჩაცხობა არ დასჭირდება. მეფე სული წმინდის მადლით თვითონ დაეხმარება ხალხს.